მე ვარ თამას დევიძე, დაინტერესებული ვარ ხელოვნებით, კერძოდ ლიტერატურით, მოცალეობის დროს თამაშობ ჭადრაკს. არ ვიყავი ძნელად აღსაზრდელი, რომ იტყვიან ნორმალური ბავშვი ვიყავი, შედარებით წყნარი, მშვიდი. Ამჭირდებოდა ზედმეტი ზედემხედველობა, გააცხრომა, რასაც ქვია, დაატუქსვა და მშობლები თავისებურად არ მსტუქსავდნენ და ორივე მშობელი თამამად მინდობოდა, დობა მქონდა ოჯახში. დავამთავრე ერთი და იგივე სკოლა. ძალიან თბილად და ტკბილად ვიყავი ამხანაგებთან, მეგობრულად ერთი ოჯახის წევრ, როგორც ერთი ოჯახის წევრები. დღემდე ვაგრძელებ შეძლებს და გვარად ამ ადამიანებთან მეგობრობას და ურთიერთობას, მაგრამ დღევანდელმა ცხოვრებამ გადახვეწა ისინი საზღვარგარეთ და დღეს ვეღარ ვიკონტაქტებით მასობრივად ერთმანეთს, მაგრამ მაინც შეძლებს და გვარად ვცდილობთ, რომ არ დავკარგოთ ერთმანეთს. ჩემ სულიერ სამყაროსთან ყველაზე ახლოს იყო ჩემი ქვეყნის ისტორიის შესწავლა, გაცნობა, ჩვენი ისტორიული ფესვები. Da mec akitken gamitsia gulmaro da memtavrebia istoriuli. Chven mimqopebit Dimitri Nazarishvilis sakhmuzeumshi. Es iqo udidesi kvelmokmedi mecenati piromneba, romelmas daarsa Kutaishi 1892 tsels pirveli utaso samkurnalo datsesebuleba gharibtatvis. Var ekskursia mzgoli. Agretve shetavsebit mushao Bagratze da Gelatshi ekskursia mzgola. აქ მოვედი 1984 წლიდან და 27 წელი ვარ ექსკურსია მძღოლის თანამდებობაზე. ძალიან კარგი კოლექტივი ვართ, ძალიან ახლოსა ვართ ერთმანეთთან, არის მეგობრული ტკბილი კოლექტივი. მართალია ზოგიერთი განთავისუფლეს სტატების შემცირების შედეგად, მაგრამ მაინც ვინარჩუნებთ ერთმანეთთან ურთიერთობას და სიახლოვეს. ტურისტებისგან არა ვარ განებივრებული ამ სახლში და აქ არის ჩვენი ქუთაის გელათის ოფისი. მამა ვასო ვლასისცი აბაშიძე დაიბადა 1914 წელს ქუთაისში, დაამთავრა საშუალო სკოლა ქუთაისში, შემდეგ დაამთავრა საინჟინრო ინსტიტუტი თბილისში, შემდეგ წაიყვანეს ომში, ჩავარდა ტყვეთა ბანაკში, იყო საფრანგეთში, იტალიაში. იტალიაში და საფრანგეთში შეხვდა დათეშკა კავსაძის გუნდს და დათეშკა კავსაძემ ცნობილი მსახიობის კახი კავსაძის მამამ აიყვანა თავის გუნდში მომღერლად. შემდეგ დაასმინა აქაურმა მოენემ, ეგრეთ წოდებულმა მოენემ და წამოვიდა შემდეგ საქართველოში და აქ ხელახლა დაიჭირეს ტყვეთა ბანაკში ნამყოფობის გულისთვის. დაი ამ თავისი კადრები, ფოტოები დაუდეს წინ და ხელახლა იყო გადასახლებული ციმბირში. შემდეგ იქედან ჩამოვიდა რეპრესირებული ჯანგატეხილი და ისევ მუშაობდა ინჟინრად, აგრეთვე მღეროდა ქუთაისში ნათელა მურღულიას მიერ დაარსებულ განსამ შვიდკაცაში. 1972 წელს გარდაიცვალა. და ჩემ დროს უკვე ეს აღარ იყო ხახის ტრის შვილი, მოღალატის შვილი, ასეთი ურთიერთობები ჩემ დროს საერთოდ იმდენად აღარ იგრძნობოდა, არც სკოლაში, არც ინსტიტუტში, არც სანათესაურში, არც სამეზობლოში. ეს იყო წინათაობის ხვედრი. გოდოგანში დაიბადა, გოდოგანში დედა და შვიდი შვილი ყავდა, ბაბუა მღვდელი მყავდა, ამბაკო ჩიკვაიძე და დედა რეპრესირებულის შვილი იყო, ბაბუას რეპრესირებული იყო, აუკრძალეს მღვდლობა, შეთავაზეს რუსული ენის მასწავლებლად წასვლა სკოლაში, მაგრამ არ წავიდა ბაბუა რუსული ენის მასწავლებლად, არ გაიხადა სარწმუნოება, არ დაგმოფო და არ გაიხადა ანაფორა. ამიტომ სავშიაში შეიყვანეს შვილების სკოლიდან გამოუშვეს, სავსიაში შეიტანეს, ხმისუფლება ჩამოართვეს და გადმოვიდა, შემდეგ შეძულდა ის ადგილი და გადმოვიდა ქუთაისში საცხოვრებლად და მოღვაწეობდა ბოლოს მწვანე ყავლის მთავარანგელოზის ეკლესიაში, ფაქტურად შეეწირა სტალინის რეპრესიებს.
ძალიან გულთან მიქონდა ყველას გასაჭირი და მეც ასე გამზარდა რომ გაჭირებული გეცოდებოდესო სულ ამაში თამაგონებდა და მეც ვცდილობ შეძლების დაგვარად დედის ნაკადაგარი შევასრულო და დავაგრძელო მისი ცხოვრების კრედოთ რაც მიაჩნდა და მიზნად 8 წელი იყო ლოგინს მიჯაჭული სარეცელს და შეძლების დაგვარად უვლიდი რაც შემეძლო არ დამიკლია რომ იყვენ რაც შემეძლო ჩემი შესაძლებლობის ფარგლებში დრისშვილი იყო სხვათა შორის როდესაც ეკლესიებში უშლიდა ხალხს იარუს მაშინ დავყავდი ეკლესიებში პატარაობიდან შეძლების დაგვარად ხშირად დავდივარ მიყვარს სასაფლაოს მყუდროება და იდუმალება და სულ სხვა სამყაროში გადავდივარ და მიყვარს პოეზია ჩავფიქრდები ჩემთვის და ჩემ გუნებაში ლექსებსაც მკითხულობ ჩუმად გრანელის პოეზია მიყვარს განსაკუთრებით ჩემი ნავსაყუდელი არის ეკლესია ქუთაისის ამაღლების მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძარი ძალიან რთული პერიოდი გავიარე ცხოვრებაში მქონდა ცხოვრებისეული პრობლემები და სიძნელეები რამაც შესახებაც ესე იგი გადამატანია ეკლესიამ ეკლესიამ შემიწყო ძალიან ხელი გავიცანი мама როსტომი და მყავს ძალიან ბევრი მეგობარი სულიერი დაძმები რომლებმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემ ცხოვრებაში გადამატანია ეს რთული პერიოდი მართალია იოლად ვერ პატიობ წენას ადამიანებს მაგრამ რა თქმა უნდა მე ქრისტიანულად უნდა შეუნდოთ და მიუტევოთ ერთმანეთს ზოგიერთი მეგობარი მართალია სრულთა განმავლობაში იფილტრება ეს ყველაფერი და თავის გზაზე მიდის ცხოვრება ისეთი დაძაბულია ისეთი მკაცრი ისეთი დაუნდობელი რომ ხშირად მოდის ეს ადამიანებს შორის შეხლა შემოხლა ურთიერთობაში მეც ხშირად მტკენენ ადამიანები გულს და ვცდილობ დავივიწყო ეს წენა და მიუტევო მაგრამ კი მყავს ერთი რამოდენიმე მეგობარი და ადამიანი რომ ჩამოვშორდი და ძალიან დიდი გული მატკინეს და დიდი გულის წენა შემხვდა მაგრამ ვცდილობ რომ მიუტევო მათაც და შეუნდო და გაუგო მათ ადამიანურ სისუსტეებს ძალიან ბევრი რამე შევცვლიდი ჩემ ცხოვრებაში იმიტომ რომ ძალიან ზედმეტად მიამიტურად და გულუბყულოდ ვიცხოვრე ამ ცხოვრებაში და ასე მთლიანად არ ყოფილა აი ამ ცხოვრებაში რომ თავი გაიტანო ეს არ ყოფილა მიზანი მთლიანად ესე იგი პირველად შეიძლება არ მეტყობოდეს მაგრამ მაინც წყნარი ადამიანის თავისებურებას ვტოვებ მაგრამ ძალიან ემოციური ვარ და ვიცი კი აფექტის დროს უცბად სტრაფი გადაწყვეტილების მიღება მაგრამ სამეგობრო სამეზობლო სანათესაოს ეს ხშირად ვეკითხები აზრს რომ გავითვალისწინო სხვისი აზრი რა თქმა უნდა მაგრამ საბოლოოდ რაც ჩემი ცხოვრებას წინ წაწევს იმას ვითვალისწინებ საკუთარ აზრს ძირითადად გამუტანობა ყვარძლი ეს არ מחასიათებს ადამიანები მიყვარს საერთოდ არა ვარ კაც მოძულე და მიზანთროპი ადამიანი ფიქრობ დაოჯახებას რომ დაოჯახე და მე ერთი ქართული ოჯახი შევძინოს ჩვენ საქართველოს და დავწნარდეთ ქართველი ერი დამშვიდდეთ რომ იყოს ყველა ოჯახში მშვიდობა ქართულ ოჯახებში ესაც აუცილებლად ვეცნობი მიყვარს გაზეთები ასავალ დასავალი პოსტკრიპტუმი პრაიმ ტაიმი წერილებიდან განსაკუთრებით მიყვარს ქართველი მწერლები ნოდარ დუმბაძე არჩილ სულაკაური ეს ჩემი ქუთაისია უსაყვარლესი და უნიკალური ქალაქი მსოფლიოში თავისი სიყვარული ჩახუტებით მოფერებით და მისი კოლორიტული უბანი საფიჩხია აქ სულ სხვაგვარი ჩახუტებაა საფიჩხემ თუ შეგიყვარა მაშინ მთელი ქალაქი შეგიყვარებს სულ სხვაგვარი მოფერება იციენ მეგობრობა ძმობა გამტანობა ურთიერთ სიყვარული ურთიერთ დახმარება ძალიან მიყვარს ჩემი ქალაქი ქუთაისი და ჩემი საფიჩხია ელის სიცოცხლე ვოცნებობდი რომ ჩამებარებია თეატრალური უნივერსიტეტში და გამოსულიყავი მსახიობი მაგრამ ეს ოცნება არ განმიხორციელდა რაზედაც გზასაც განვიცდი თელი სიცოცხლის განმავლობაში დიდი სინანულით დღესაც აი ასე მგონია რომ როდესაც სახში ვიმყოფები სამსახურში თუ გზაში დღესაც ასე მგონია რომ გამოდივარ სცენაზე და მიყურებს მაყურებელი და ტაშ მიკრავს